გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ვაკეში, კერძოდ ჩატბერაშვილის ქუჩაზე და გთავაზობთ იტალიური ინტერიერის მქონე 132 კვადრატ ბინას, 3 საძინებლის სტუდიოს ტიპის მისაღებით. თუ რა ხდის ამას იტალიურად, რა თქმა უნდა, კადრებითაც მიხვდებოდით, მაგრამ ყველაფერს დეტალურად ავხსნით. ეს ბინა არ იყიდება, თუმცა საბაზრო ღირებულება ჩვენი აზრით არის კვადრატული $3000 პლუს მინუს. ხოლო ვისაც დაქირავება გინდათ, შეგიძლიათ $3200 გადაიხადოთ, ლინკი აღწერაში იქნება. აქედან მოვიკითხავ ჩვენ მეგობარ კომპანიას ჩაუკენს, რომელიც არის სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და კიდევ ერთი თხოვნა, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ და აწვეთ ზარის ღილაკს. როგორც კი შემოვდივართ ჰოლის ნაწილია და გადაწყვიტეს მესაკუთრეებმა, რომ ჰოლი არ ყოფილიყო და კორიდორი ეგრეთ წოდებული არ ყოფილიყო და ყოფილიყო პატარა იტალიური ქუჩები, ფერებიც ესეთივია, ატმისფერი, აგურისფერი, ყვითელი, უფრო ღია ყვითელში გადასული, ვინც ნამყოფი ხართ, რა თქმა უნდა, ამას მიხვდებოდით. აგერ პატარა მინიშნებებიც არის სურათების სახით, რომ გითხრათ სად ვართ და როგორ ვართ. შემოსასვლელში დიდი კარადა გვხვდება, ტექნიკურ ნაწილსაც შევეხებით, დიდი კარადა გვხვდება და პლუსი ის არის, რომ სარკეებით არის და ჰოლის ნაწილს ისედაც დიდ სივრცეთ აჩენს და ერთი რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის გვერდითა მხარე, ყველა ძირითადად კედელს ყრუ მხარეს აკეთებს ხოლმე, მაგრამ პლუსი ამის ის არის, რომ სარკე, როდესაცაა და თან სიმწვანე შემოდის, ანარეკლი ისედაც ხო სივრცეს გაძლევს. პლუს ამას გონია, რომ ორი ცალი ყვავილი გიდგას აქ და რა თქმა უნდა გამორჩეულია. ხელმარჯვნივ პატარა სველი წერტილია, ეს სველი წერტილიც გადაწყვეტილია კუნძული კაპრის ექსტერიერიდან გამომდინარე, ვინც ნამყოფი ხართ, მიხვდებით, რომ ეს ფერები ჭარბობს, ყვითელი, ცისფერი და იტალიური განწყობაც მიჩნდება, რომ შემოვდივარ. პატარა მოხდენილი საშხაპი კაბინა, უნიტაზი, აქ განათებებიც ეგრეა დატოვებული, რომ შეგიძლია მაგალითად ეს წერტილოვანი შუქი ან თო ჩააქრო, ან მარტო ეს წერტილი დატოვო და შენთვის რაღაცნაირად მშვიდად აქ მიიღო შენთვის სიამოვნება, ან მიხო ხელი ჩელენტანოს რეპერტუარის შესრულებას და რა თქმა უნდა ვიცით, რომ ვინც მომღერალია და არ არის მომღერალი, ყველა საღერღელი ეშლება კარგი ცხელი შხაპის ქვეშ. დუშით ყველა მღერის. დუშში ყველა მღერის, ნამდვილად. რაც შეეხება ამ ნაწილს, ჩვენ აქეთ გვაქვს 3 საძინებელი და იდეა იყო მესაკუთრეების, რომ რაღაცნაირად ინსპირაცია აიღოთ სხვადასხვა რეგიონებისგან, სხვადასხვა ქალაქებისგან. ეს ნაწილი ძალიან შვიდი, ფერადი და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ იტალიისთვის დამახასიათებელი ფერები ყველგან არის, ყველგან შეხვდებით ამ ფერებს. ლიმნის ხეები, რომელსაც რა თქმა უნდა ვერანდაზე გაჩვენებთ. ეხლა გადავინაცვლოთ და ვნახოთ შემდეგი საძინებელი. ამ საძინებელში ტექნიკურად რო შევეხოთ ამ საკითხს, ასევე იტალიისთვის დამახასიათებელი ფერად შეღებეს. კარი სახელურებს რაც შეეხება მორელის ფილმის სახელურებია და აქვე ვიტყვი, რომ საკმაოდ ხარისხიანია და თუ ადამიანი ხარისხზე ხარ ორიენტირებული, შეგიძლია საკმაოდ დიდი ხანი გამოიყენო ეს ყველაფერი. ესეც ისე ვახსენეთ, რომ იტალიური ქუჩებისთვის დამახასიათებელი ფერებით არის გამორჩეული. ჩემს ხელმარცხნივ არის დარაბა, მწვანე დარაბები, მარტივად რო აგიხსნათ, რომელიც არის კლასიკური, ძალიან დამახასიათებელი იტალიისთვის და კერძოდ რაღაც რეგიონებისთვის. რაც შეეხება ამ სველ წერტილს, ეს არის ყველაზე დიდი სველი წერტილი და შეგიძლიათ აქ უკვე საკმაოდ ფართოდ იგრძნოთ თავი და აქვე გეტყვით, რომ თუ დაგჭირდებათ ესეთი კაფელი მეტლახი და ასე შემდეგ, რომ მიიღოთ ესეთივე საინტერესო ინტერიერის მქონე სველი წერტილი, შეგიძლიათ ეწვიოთ ჩაუკენს, ვახსენეთ ჩვენ პარტნიორს. შავი ფერები რა თქმა უნდა, სხვა ფერებთან მიმართებაში ჭარბობს, თუმცა არ არის გადამღლელი და გადატვირთული. ეს ხაზებად მიყვება, რაც შეეხება აი ამ ჩამთველს, პირველი ეგრევე თვალში რაც მომხვდა, ესეთი ლამაზი ჩამთველია და იმის თქმა მინდა, რომ ამ ბინის ინტერიერის დიზაინერის, არქიტექტორის შემსრულებელიც იყვნენ მესაკუთრეები, ანუ ინსპირაცია რა თქმა უნდა იტალიიდან მიხვდებოდით, რომ აიღეს და მოსწონთ იტალიის სხვადასხვა რეგიონებში, მაგრამ ძირითადი მაინც კამპანიის რეგიონი იყო, ნაპოლი, მისი დედაქალაქი. რაც შეეხება ამ ნაწილს, გეტყვით, რომ ესეც რა თქმა უნდა ეს ნათელი ფერებით გამოირჩევა, სულ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ბინა
როდესაც ადამიანი ბინაში შემოდიხარ, ეს შენი დადებითი და თუნდაც უარყოფითი განწყობა უნდა დატოვო გარეთ და შემოხვიდე და შენთვის მიეცე განცხრომას. ამ ოთახის ინსპირაციას რაც შეეხება, ფლორენციაში არსებული საკათედრო ტაძრის სანტა მარია დელ ფიორეს გან არის აღებული ეს შავი ხაზებიც ამაზე მეტყველებს და ერთი საინტერესო რაღაც უნდა ვთქვა აუცილებლად მესაკუთრემ ეს სანათები რო შევიძინეო, ნუ ესეთ ფერი არისო და შევღებეო და მინდოდა ეს შავი ხაზი რაღაცნაირად რომ აი ამ ინტერიერში შემოსულიყო, ანუ ვერ თავიდან ვერ მიხვდა როგორ გაეკეთებინა და მე მოაფიქრდა იმის მიუხედავად რომ ფინანსისტები არიან, აქვე ვიტყვი, და არანაირი შეხება არ აქვს ინტერიერის დიზაინთან, შავი საღებავი დავასხიო და მარტივად ესე გადავატარეო და აი ეს ხაზი მიიღო, ანუ ამას იმიტომ ვამბობ, რომ ადამიანს შეუძლია ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება, თუ მოინდომებს, თუ მაგალითად სადღაც დაინახავს, აიღებს, ზუსტად ამისთვისაც ვაკეთებ ჩვენ ამ ვიდეოებს, რომ ადამიანების კატეგორია ნახოს და მათთვის საინტერესო გადაწყვეტები აიღოს. ლამინატს რაც შეეხება, ლამინატი არის 33 კლასის, რა თქმა უნდა, ხის ვიზუალი უნდა ქონოდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს სიმწვანე, ეს ატმოსფერები, სიყვითლე, რა თქმა უნდა, შემოდის ხესთან ერთად. ხოლო ამ ოთახს რაც შეეხება, ეს ოთახი გადაწყვიტეს რომის ფერებში გაეკეთებინათ, აქვე შეგიძლიათ ნახოთ დავითი, მიქელანჯელოს ცნობილი დავითი და აქედანაც მიხვდებით ამ ყველაფერს, თუმცა ეს კოლიზიონის თაღებიც შემოიყვანეს აი ამ ინტერიერში, საკმაოდ მშვიდი და მოწესრიგებული ბინაა. იმის მიუხედავად, რომ ეკლექტიკური სტილი, ანუ სტილების ერთობლიობაა, მაინც ვფიქრობ, რომ ადამიანს არც გადატვირთულობის შეგრძნება, არც დაღლილობა, აი ესეთი განცდები არ გეუფლება და პირიქით მაქსიმალურად გინდება, რომ მოეშვა, სიმშვიდე მიიღო, ესეც ნუ გათვალეს, რომ ადამიანი მით უმეტეს თუ დღევანდელი ცხოვრების წესთან გამომდინარე ონლაინ მუშაობს, შეუძლია აქვე ლეპტოპი დაიდოს, იმუშაოს, მერე გამოვიდეს აქედან. რა თქმა უნდა, აქედანაც არის გასასვლელი ვერანდაზე, მაგრამ ამ ვერანდას დავტოვებთ და სამზარეულოდან გავიდეთ, ვფიქრობ, უფრო საინტერესო იქნება. ფერები ძალიან მომწონს ხალხო, ანუ ბევრ გადაცემაში ქონია ბევრი ბინა, რომელიც ესე ფერები არის შეხამებული ერთმანეთთან, მაგრამ ვფიქრობ, რომ სხვა შორის მესაკუთრემას თქვა, რომ საწყის ეტაპზეო კაპაროლიდან კაპაროლი ახლა მიხვდებით, რომ თუ ხარისხთან გინდათ რაღაცა გვერდით ჩაიაროთ, კაპაროლს უნდა ესტუმროთ, იმიტომ რომ საღებავები საკმაოდ კარგი ხარისხი აქვს და რაც შეეხება წეღან, რასაც ვამბობდი, ანუ თავიდან რომ გადავწყვიტოთ ეს რაღაც ფერების შეხამებაო და კაპაროლში რომ მივედითო 10 სხვადასხვა ფერის საღებავი მოგქონდა და ერთი კიდე ვიფიქრეთო, რომ ან ხوار ვწდებით, ან გადატვირთული ხوار გამოვა, იმიტომ რომ 10 სხვადასხვა ფერის დამთხევა მარტივი ნამდვილად არ არის. თან იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანს არ გაქვს გამოცდილება და არ გეხმარება ინტერიერის დიზაინერი, რა თქმა უნდა, ორჯერ უფრო რთულია. პლუსი კიდევ განცდა, როგორც რატომაც გიჩნდება შემოსვლისთანავე, გარდა იმისა, რომ ფერებია, მეორეც ერთი ვთქვით, რომ მიმართულებას გაძლევს ეს ნახატები და სურათები ამ ჩარჩოში ჩასმული, ეს Fiat 500 ხო კლასიკაა და იტალიასთან ასოცირდება ეგრევე და დანარჩენი რაც უნდა ვისაუბროთ, ეს არის მისაღების სივრცე, სამზარეულოს სივრცე. გავიდეთ ვერანდაზე, მაგრამ ჯობია მივყვეთ თანმიმდევრულად და თანმიმდევრულად განვიხილოთ მისაღების ზონა, თავის ცალკე სამზარეულოთი შეიძლება ითქვას, სტუდიოს ტიპის არის, მაგრამ ძალიან ლამაზი კუნძულით არის გამოყოფილი. სასადილო ზონა 6 ადამიანზე გათვლილი და ვფიქრობ 6 ადამიანი აი ოქროს შუალედია, რომ დაიცვა, თუნდაც სტუმრების კუთხით, თუნდაც შენ რო ხარ მარტო, ძალიან ლამაზად შემოდის ეს მაგიდა თავის კომფორტულ სკამებთან ერთად შეიძლება ითქვას. მომწონს ასევე აი ეს ფაქტურა, ამ ფაქტურას არ ვიცი სამწუხაროდ რა ქვია, ეს საძინებელშიც იყო სხვათა შორის ამ რომაულ თაღებთან გაკეთებული და ჩემთვის ყოველთვის ინსპირაცია და მოგონება მიდის, ვაკო რა ქვია, სარწეველას კამი ქვია, აი ბებიებს და ბაბუებს ყოველთვის ქონდათ ეგეთი თავის პატარა პლედთან ერთად რომ უნდა გადაიფარო და წიგნი რომ უნდა წაიკითხო, ეგეთი დადებითი განწყობა მიჩნდება. როგორც კი აი ამ მასალას სადმე დავინახავ. ლევან, მინდა აღნიშნოთ, რომ ეს სტილო არ არის, რაც მაგიდაზე. ეს არის ჩვეულებრივი გადასაფარებელი, ხმაზეც მიხვდებით და სტილოს ვიზუალი აქვს და ძალიან ლამაზია. კი და ამის ქვემოთ ესეთივე ხის ვიზუალი აქვს ზემოდან, მაგრამ ჩემი აზრით ეს გადასაფარებელი უხდება, რატომღაც შთაბეჭდილება მიჩნდება, ისედაც ქართველები და იტალიელები რაღაცნაირად გავართ ერთმანეთს ყველა ამას ამბობს, რომ ოჯახის შეკრების სივრცეა. ეს ზონა
არის, მით უმეტეს თუ დიდი ოჯახი გაქვს და მაგალითად 6 ან 8 ადამიანი ყავს, შეგიძლია ძალიან ესე იტალიურ ქართულ სტილში გაშალო სუფრა, დაჯდე და მიეცე მოგონებებს, გაიხსენო და ეს ამ მუღამით შეიძლება ითქვას, რომ შეიქმნა და ეს ინსპირაცია იყო ზუსტად ამ ბინის. პატარ-პატარა დეტალები გაგრძნობინებს, რომ ხარ იტალიაში. სიმწვანეც ძალიან კარგად შემოდის, ეს რომაული ფარდები, რომელიც იქით პატარა აივანია და იმის გამოყენებად შეგიძლიათ სიმწვანე ჩაკერებული აი ამ თეთრში, შეგიძლია ესე გადაწიო და ხედიც მინდა აღვნიშნო ტექნიკურ ნაწილს რომ შევეხოთ ძალიან კარგად არის დაპროექტებული იმის მიუხედავად რომ 131 კვადრატია 3 საძინებელი ესე უერთდება ამ დიდ ზონას ამ პატარა ქუჩებით შემოდის და ხედი ძალიან კარგი აქვს და საღამოს ხედით ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ამ კორპუსში გადაღებული გვაქვს ჩვენ კადრები და პლუს ამას დიდი ვერანდა გაქვს, რომელსაც იყენებ, პლუს ამას ზონა გაქვს ტელევიზორის სივრცე, ხა იტალიაში არ უნდა იქნები თუ იმაში თუნდაც არ ვიცი, ნებისმიერ სხვა ქვეყანაში ეს კუთხე ჩემი აზრით აუცილებელია და გარდა მაგისა, ჩემს უკან არის ეს ლამაზი, რომელიც არ ჩანს, ანუ არ გაწუხებს თავისთვის მოკრძალებულად ამ შავი დეკორი გამყოფი კედლის გვერდით თავის ფუნქციას ასრულებს, ლამაზი რადიატორი და არ შემიძლია არ აღვნიშნო აი ეს სავარძელი და დივანი, რომელიც სხვა შორის საქართველოშია შექმნილი. საწარმო ჯიჯი არის ესეთი, რომელიც ზუსტად იდეალურად შეგიქმნით ნებისმიერი ნახაზი ან ვიზუალის მქონე დივანი ან სავარძელი შეგიძლიათ მიიტანოთ, 100-ჯერ უფრო ძვირი რო ღირს მაგალითად სხვადასხვა საიძე ნახოთ. და თუ შეძლებენ და დიდი ალბათობით 99% შეძლებენ გააკეთებენ. აი ამას კიდე მოუხდა და ჩაჯდა იდეალურად. აი ამ ფერებს შეერწყა, რა თქმა უნდა, იდეალურად. აქვე, აი მე რა რბილია. ანუ სირბილი კარგია თუ ცუდია ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, მაგრამ ჩემთვის აი აქ რო ჩავჯდები და 10 წუთი რო ჩადიხარ და ყავას რო მოიდუღებ და ჩაჯდები და ხედით დატკბები და პლუს ამას ტელევიზორშიც რაღაცა ისეთ კადრებს გავუშვებ. იდეალურია რა. კიდევ ერთი რაც მინდა ჩემი დავამატო ეს არის განწყობა, როგორც კი შემოვედი, მოვეშვი და მგონია რომ მართლა სადღაც ვარ კუნძულზე იტალიის კუნძულზე გამახსენდა ძალიან კარგად არის ზუსტად ეს კუნძული გამოყოფილი და ბრავო, იმიტომ რომ ძირითადად ადამიანები შეესწებოდნენ რომ აი ესე ჩაეკეტათ, ბარის ეგრეთ წოდებული კუთხე გაეკეთებინათ, მაგრამ ძალიან კარგია აი ამის შემოსვლა და აქვე უნდა აღვნიშნოთ აი ეს სმეგის მაცივარი, რომელსაც ვიტყვი რომ მაცივარიც არ ქვია. ან ეს მაცივარი არ არის ხალხო, ეს არის ხელოვნების ნიმუში და როდესაც ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ინტეგრირებული მაცივარი არის ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება, თუმცა როდესაც ადამიანს არ გაქვს ადგილი, ან თუნდაც ამ მიმართულებით გინდა წახვიდე, ეს გადაწყვეტილება არის ერთ-ერთი იდეალური, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ არის მაცივარი, არის ძალიან ლამაზი, გამორჩეული, მკვეთრი და აქვე ვიტყვი, რომ სხვა შორის ესეც იტალიიდან ჩამოატანინა, გაგეცინება და საქართველოს ფოსტ ჩამოვიდა. ერთი ნაკაწრი არ ქონია, რა ვიცი, გავუკეთოთ რეკლამა საქართველოს ფოსტას, განვითარდეთ ჩვენ და რატომაც შეგრძნება მქონდაო, რომ აი რაღაცა თუ ჩამოვიდოდაო, ის კი არა რომ შეიძლება ნახევარი ჩამოსულიყო. არ ვიცი რატო ქონდა ეგეთი შეგრძნება, ალბათ გვექნება ყველა ადამიანს მაცივარს როცა იწერ, მაგრამ ფაქტია რომ ჩამოვიდა და ფაქტია რომ მესამედი ფასი დაჯდა, რაც მაგალითად საქართველოში ღირდა და წითელი ფერი თან ვერ ვიშოვეო და ყველა წინაპირობა გაქვს ადამიანს რომ რაღაცნაირად დააორგანიზო ეგ ყველაფერი და აქვე ვიტყვი რომ იტალიიდან არის ჩამოტანილი. ანუ შეიძლება სხვა ქვეყნიდან ჩამოიტანო ადამიანმა, მაგრამ რატო უნდა იგზნოს გარიყულად თავი. მაცივარიც იტალიელი უნდა ყოფილიყო. იტალიელი. ეხლა რაც შეეხება წერა ვახსენეთ რომ კამპანიის რეგიონი გამოირჩევა ხალხმრავლობით, გამოირჩევა ფერებით, გამოირჩევა გადატვირთული ქუჩებით, რაღაცა გუგუნებს იქ ყველაფერი, თუმცა იმ 7 გარემო და კიდევ ერთი რითიც გამოირჩევა, ეს არის განსაკუთრებული ყავა. მაგრამ აქვე ვიტყვი რომ ჩვენი მეამა იტალიურად მეამა მორე შეიძლება ითქვას, არანაკლებ ძალიან მაგარ ყავას აკეთებს. აქვე შეგვიძლია ჩამოვისხათ. ხოლო შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვენი პრომოკოდი, რომლის საშუალებითაც გექნებათ სხვადასხვა ფასდაკლებები, თვითონ აპარატზეც, კაფსულებზეც, ასე შემდეგ, ასე შემდეგ.
იტალიურ ყავას რო კონკურენციას გაუწევს ქართული. მე ამა. პერფექტო. ამას ვერ გავცდებით. ერთი წამით უნდა ავხსნათ, თუ ადამიანებს იტალია გიყვართ და მიდიხართ ამ მიმართულებით ინტერიერის დიზაინში, ეს აპარატი უნდა გქონდეთ. თქვენ რაც არ უნდა მაგარ ყავას აკეთებდეთ, რაც არ უნდა კარგი იტალიური ღვინო ჩამოუსხათ თქვენ მეგობრებს, თუ თქვენი ხელით არ გააკეთებთ მაკარონს და კონკრეტულად სპაგეტს და პასტას, გამორიცხულია თქვენ 10-იანზე ვერავინ ვერ შეგაფასებთ. ასე რომ ამას ყურადღება მიაქციეთ, რაც შეეხება აი ამ ფილებს, ეს ფილები სხვათა შორის ჩვენ შევხვდა ჩვენი მეგობრის სახლში, წერომანში, კერამა მარაცის ფირმის, რომლის შეძენაც შეგიძლიათ, ასევე შეგიძლიათ ესტუმროთ ჯაუკენს და შეიძინოთ მსგავსი ტიპის ფილები და ყველაფერი იდეალურად იქნება. ეხლა ერთი სულიმ გადავიდე და გაჩვენოთ ვერანდა, რომელ ვერანდაზეც მოდი ვთქვათ რა ხდება. ერთი, რომ ძალიან დიდი ვერანდაა ბინის პროპორციიდან გამომდინარე, მეორე 6 ადამიანს ან 8 ადამიანს შეუძლია რომ სიამოვნება მიიღოს, მესამე სივრცის შეგრძნებაა სასწაული, ხედი გაქვს სასწაული, აქ თაწმინდაც ჩანს, თავისი ეშმაკის ბორბალით, გამწვანებული ზონაა, ეს ფერდიც მიუყვება და საღამოსაც ფანტასტიკური გარემო იქნება, პლუს ამას აღმოსავლეთის მხარეა და თუ მით უმეტეს გინდათ რომ მიიღოთ რუჯი, შეგიძლიათ აი ამ ძალიან სასიამოვნო შეზლონგზე აი ესე წამოუწვეთ, შეიძლება ითქვას, ყავა ჩამოისხათ და მიიღოთ განცხრომა. ნუ რა თქმა უნდა ცოტა ეგოისტურია ეს ყველაფერი, რადგან შენ მეორე ნახევართან ერთად უნდა შეძლო, სტუმრებს ნამდვილად არ მიაღებინებ ეხა რუჯს, თუმცა გააჩნია როგორი სამეგობრო ყავს. მაგრამ ყველაზე მთავარი კიდევ რაც მინდა ვახსენო, ჩვენ ვახსენეთ რომ ლიმნის ხეებით არის მით უმეტეს ნეაპოლი გაჯერებული და კამპანიის რეგიონი და ზუსტად მაგიტო გადაწყვიტეს რომ ეს ლიმნის ხეები შეეძინათ და ფიქრობ და იმედი მაქვს რომ გაახარებენ და ეს რომ გაყვითლდება მართლა ექნება საოცარი გარემო და ეს იქნება უკვე მარილის მოყრა ამ ყველაფერზე და ერთი რაც კიდევ სანამ ვიდეოს დავამთავრებთ მინდა აუცილებლად ვახსენო არის ეს მაგიდა რომელი მაგიდაც სადღაც შეხვდა მესაკუთრეს და გადაწყვიტა რომ თვითონ გაეკეთებინა ანუ თავიდან ბოლომდე ან იდეიდან დასრულებამდე არის მისი შემოქმედება არქიკადში ააწყეს, მოხაზეს და მიხვდებით რომ ძალიან ოვალური ფორმა არ აქვს, წეგან რაღაც რიყის ქვას შევადარეთ. ეს გამოაჭრევინეს, ოღონდ ამის გამოჭრაზე საკმაოდ ესე იფიქრეს, მე მიაკითხეს სხვათა შორის რუსთავში ძველი ალბათ უფრო 70-იანი 80-იანი წლების ქარხანა, სადაც მით უმეტეს ახლა ჩვენი ქარხნები გამოირჩეოდა აი ამ დანადგარებით, მოაჭრევინეს პლუს ამას დიდი მილებით შეაკრევინეს ფეხები, ზუსტად სიმეტრიულად გადაჭრეს და მიიღეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ვიზუალის მქონე მაგიდა, რომელიც ბრენდულ მაგიდასთან შედარებით ალბათ მეასედი დაჯდა, მაგრამ ერთ-ერთი ანუ ვერ განასხვავებთ თქვენ აი ძალიან ლამაზი მაგიდისგან, რომელიც მაგალითად სადმეს ბრენდულ საიტზე რო შეხვიდეთ და ღირს 20,000 евро, ან უფრო მეტი, ანუ არ გაგიკვირდეთ მართლა ეგრე ღირს. ეს არის ჩემი აზრით გამორჩეული მაგიდა, თავისი გამორჩეული ლამაზი სკამებით, იმის გათვალისწინებით, რომ მარტივად იწმინდება, საკმაოდ ლამაზია. შეგვიძლია ჩამოვჯდეთ და გავტესტოთ. საკმაოდ მოხერხებულიც არის და ეს სიმშვიდე ისადგურებს რა, ვერანდაზე აქ რო ვზივარ, თან თაწმინდას რო უყურებ და თან რო ვიცი რომ შეიძლება შევიდე ბინაში და იტალიამ რაღაცა მიმღეროს და სიმშვიდეს განცდა დამეუფლოს, რა თქმა უნდა შევაფასოთ ძალიან მაგრად. საინტერესო იქნება თქვენი აზრი, მით უმეტეს ვინც იტალიაში ხართ ნამყოფი, თქვენში რა განცდებს გამოიწვევს. აქვე ვაკოს თხოვ რომ დაადოს ბოლო სიტყვები, რომელიც მესაკუთრე მოგწერა და ძალიან მომხვდა გულზე. აი აქ იქნება სადღაც და ჩვენი თხოვნა რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენთვის, მინიმუმ мотиваცია იქნება. ასე რომ მე მოვსვავ ჩვენ ყავას და გავაგრძელოთ პრინციპში სიამოვნების მიღება.